ფუტბოლი. ბატონო კრი, კითხვა მექნება. არის აი სოფლის მეურნეობა მუშაობს კარგად თუ ზოგადად ნუ ეს ხალხის გადასაწყვეტია, ვერც გამონათქვამია, ვერც ერთი მერცხალი ვერ მოიყვანს გაზაფხულს, ვერც ორი მერცხალი ვერ მოიყვანს გაზაფხულს, თუ გაზაფხულმა არ მოიყვანა თვითონ მერცხლები და ვერც კაცი ძლებს ქალის გარეშე და ვერც ქალი კაცის გარეშე. აი ნახეთ დოლარის კურსიც როგორ თამაშობს შესაბამისად. მე კითხვა მექნება, რატომ ვერ ავიღეთ ოსკარი? ოსკარი ეს ხომ არ არის დამოკიდებული დოლარის კურსთან? არანაირად. არანაირად კავშირში. ბატონო შალვა, ანუ კატა თხარა თხარაო, თავი გამოთხარაო, ამერიკა, ევროპა როგორც არის დიდი ბოდიში და მესაც გეტყვით ბარემ დავამატებ. 1 2 3 3 კაპიტანი ვალოდია მეფე, თინა პატარძალი. რატომ ვერ ავიღეთ ჩვენ ოსკარი? აი გეტყვით, კატა მხარა თხარაო, თავი არა, ბოდიში, აი ნახეთ, რატომ ვერ ავიღეთ ოსკარი? ვერ ისი. ეხა ოსკარის დაჯილდოება ის რო იყო კინო მანდარინები, დიახ. მანდარინები, ხო. ალბათ უკეთესი არა, იცით, ეს ის ხო არ არის თვითონ მწიფი არ იყო თვითონ მანდარინი. ჩვენი იყო საუკეთესო ფილმი გადაღებული საქართველოში, ასეთი კინო ჯერ არსად არ გადაღებულა. მომწიფება ხო არ აკლდა თვითონ მანდარინს. რატო ვერ ავიღეთ ოსკარი? აი, ეგეთ, ალბათ გამოუცდელი. აი, ბოდიში, ეს რამე ჰორმონებზე ხო არ იყო დამოკიდებული? ვერ გეტყვი. არის ვარაუდი, რომ ჰორმონები იყო ძალიან მომატებული და ეს, რა თქმა უნდა, განაპირობა თვითონ ოსკარზეც. მადლობ.